20 მილიონი დოლარის ღირებულების წართმეული კერძო ქონება. რატომ დაიჭირეს და როგორ გააკულაკეს ბიზნესმენი ბესარიონ ხვინთელიანი? გაურკვეველი ბრალდები შინაგან საქმეთა ორგანოების წარმომადგენლებმა დააკავეს ბესარიონ ხვინთელიანი და დღემდე იმყოფება პატიმრობაში. ბესარიონ ხვითელიანი ესწრებოდა თუ არა ამ ღონისძიებას და აფინანსებდა თუ არა, არ გახსოვთ ზუსტად? მე მგონი იყო ერთ-ერთი კონფერენციის მაფინანსებელი იყო. თუ თაღლითი იყო ამდენი ხანი რატომ ვთქლებდი? თუ დასაჭერი იყო სადაა ეს ფაქტები? რა აკავშირებს პრეზიდენტის ძმას დავით სააკაშვილს ვინმე ალექსანდრე თალაკვაძესთან, რომლის ჩვენებაც ხვინთელიანის დაპატიმრების მიზეზი გახდა? ის ჩამოვიდა კვიპროსზე, სადაც ჩემი შვილები სწავლობდნენ და სტუმრად ჩამოიყვანა დავით სააკაშვილი და მარიკა ბეგულაშვილი. და თქვენი მეუღლე რატომ იმალება? რატომ არ გაქვთ პასი? ნაციონალური გაკულაკების მორიგი სერია და მორიგი საქმე სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში. ნახეთ კვირას საღამოს 9 საათზე, სტუდია GNS-ის მიერ მომზადებულ კვირის რეპორტაჟში.